და უცხოეთის ახალი ამბები მოსკოვის სირიაში საბრძოლო-სადესანტო ხომალდებს გზავნის. მიზანი რუსული ბაზის მხარდაჭერა. რეგიონში საკუთარი ინტერესების დასაცავად საჭიროების შემთხვევაში კრემლი ძალასაც გამოიყენებს. ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ანონიმურად ავრცელებს. სააგენტო ინტერფაქსისთვის მიცემულ ინტერვიუში ჩინოვნიკი ამბობს, რომ რუსი სამხედროები შავი ზღვის ფლოტის ხომალდებით სირიის საპორტო ქალაქ ტარტუსის მიმართულებით მიემგზავრებიან. Უკრაინაში ევროკავშირის ელჩს იულია ტიმოშენკოსთან შეხვედრის უფლებას არ აძლევენ. ჟოზე მანუელ პინტოს თქმით, მან ევროკავშირის სახელით ექსპრემიერთან შეხვედრა შესაბამის სტრუქტურებს რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა ყველა შემთხვევაში არაადეკვატური პასუხი მიიღო. ევროპელი დიპლომატის განმარტებით ბოლოს პასუხად მას უთხრეს, რომ ის უკრაინაში ელჩი აღარ არის. No, we are not talking about sanctions. Санкციებზე საუბარი აქ არ შეიძლება იყოს და ეს ბევრჯერ გავიმეორეთ. ჩემი როლი სანქციებზე საუბარი არ არის, მე ვასრულებ ჩემი ხელისუფლების დავალებას და ვცდილობ ქალბატონ ტიმოშენკოსთან შეხვედრას. მით რომნი გაპრეზიდენტების შემთხვევაში ირანს ომით ემუქრება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი სამხედრო ოპერაციას იმ შემთხვევაში დაიწყებს, თუ ირანის ბირთვულ სახელმწიფოდ გარდაქმნის რეალური საფრთხე დადგება. განცხადება რომნიმ განცხადებას CBS-თან ერთერში გააკეთა. მასაჩუსეტის ყოფილი გუბერნატორი დარწმუნებულია, რომ თეთრ სახლში მოსვლის შემთხვევაში სამხედრო ძალის გამოსაყენებლად მას კონგრესის ნებართვა აღარ დასჭირდება, რადგან პრეზიდენტ შესაბამისი უფლება მოსვლება თავად ექნება. Well, Simpson Bowles went through a process of saying how they would be even more revenue for the government. საბერძნეთის საპარლამენტო არჩევნებში ახალი დემოკრატების გამარჯვება ევროპულ და აზიურ საფონდო ბირჟებზე დადებითად აისახა. შედეგების გამოცხადებისთანავე ფრანკფურტის, პარიზისა და ჰონკონგის ბირჟებზე ინდექსებმა მოიმატა და ევროს კურსზე გამყარდა. ახალი დემოკრატიული პარტია ევროკავშირის წინაშე აღებული ყველა ვალდებულების შესრულებას ემხრობა, რასაც მეორე ადგილზე გასული პარტია სირიზა კატეგორიულად ეწინააღმდეგება. Ce matin effectivement les marchés sont არჩევნების შედეგი ევროპის ბაზრებისთვის უდიდესი შვება. დილიდან ბირჟებზე საკმაოდ მაღალი მონაცემები დაფიქსირდა. ამ კვირაში ჩვენი ყურადღება საბერძნეთისკენ არის მიპყრობილი. ახლა გადაწყდება მოახერხებს თუ არა გამარჯვებული პარტია კოალიციის ფორმირებას. მასშტაბური ტერაქტი ნიგერიაში. დაღუპულია 21 და დაჭრილია 100 მეტი ადამიანი. ქრისტიანული ლიტურგიის დროს თვითმკვლელმა ტერორისტებმა იერიში ერთდროულად 3 ეკლესიაზე მიიტანეს. მარტო ერთ ტაძარში 2000 მორწმუნე იყო შეკრებილი. დანაღმული ავტომობილები ტერორისტებმა ეკლესიის ეზოებში ააფეთქეს. ტერაქტის უკან სავარაუდოდ ბოკა ჰამარის რადიკალური ისლამისტური დაჯგუფება დგას. მომხდარის გამო ქვეყანაში კომენდანტის საათი დააწესეს. რელიგიურ დაპირისპირებას ნიგერიაში უკვე ათასობით ადამიანი შეეწირა.